ეს ლექსი დაუწერე ნინჩიკას 2 წლის წინ მე მგონი. იმის მერე არ ჩამწერია და ამას წინას წაიწუნა რომ რა არისო ერთი ლექსი როგორ ისწავლე ჩემთვის და კიდევ ვერ ვისწავლე კითხულ, მაგრამ ნინჩიკმა ხარ, მომა წაიკითხა ეს ლექსი. საათის ციკ-ციკით თავდება. ბილაც სიზმრების ფერად თენდება. სიყვარული ჰაერში არა, მაშინ ყოველდღე რატომ თენდება? და გარიჟნაზე თუნზე ნავარდობ და აღლიონის თუთუს ტალღები ხვალდილით, შენ მე შემეფეთები და პირობას გაცნობო შეგიყვარდები. არ დაგალები თავს და ყვავილებს მიმოგიფანტავ სარკმელთა ფანჯრის და არასოდეს გამიმეორო რომ სიყვარულის გაცემა არის. არ დაგიჯერებ აზრი არ აქვს. აი, ეგ ღიმილიც უკვე ჩემია თავდაჯერების. ფლობა მაქვს სრული ჯიუტი რომ ვარ ალბათ ხსმენია. 1000 ღიმილში რომ გამოგიცანი 1000 თვალებში რომ გამოგარჩიე შენ ჯერ ვერ ხვდები რომ ეს ასია რომ შენც მე უკვე ამოვარჩიე რომ შენი გულის მე ვარ მფლობელი. რომ გულს გავიღებ შენი გულისთვის და იმახსოვრე რომ მე კანონით არ დავისჯები სიყვარულისთვის, არც სიგიჟისთვის არ დავისჯები. მთელი დღე თუნდაც ვიხეტიალო ფერადი ბუშტების ხელში, უკიდეგანოდ რომ მოვიარო ეს დედამიწა და ისევ რომ გავგიჟდე. მხოლოდ შენზე და აი მანდ გავჩერდები და თუნდაც მოვკვდე გაგიჟების დროს, შენი გულისთვის კლავ გავცოცხლები. და ერთხამისა შენ აღმოაჩენ რომ არ გეძინება და გარეთ იქარია შენ აღმოაჩენ მოულოდნელად რომ მოკნატრები ვარ თურმე ძალიან და დაგველოდები შენ მე და დილას რომ გავთენდებით მე და ის ერთად მეც შეყოვნებულ დიალოგს დავიწყებ და გავაგრძელებ რომ უნდა მეთქვა რომ შენ მიყვარხარ და ყოველ ფილმით რომ ჩემთვის თენდები ჩემ სამყაროში და ზის მაგივრად მათ ყობდა არ ჩერდები თვალები გიტრდის სუსტად ასია მე აქ სხვა ახსნას ვერ მოვიფიქრე და თვალები შეყვარებული მე მოვიპარე რა უხო იმ ფიქრებს რომელიც არა და არ მაძინებ და ასე ვიკითხრა შენს კი რომ მოვყავდი და ჩემი ბრალია რომ მე არ მეძინა და შენ რომ იმყავის დილას მოვგავდი საათის ციკ-ციკით თავდება ხამე დილაც სიზმრების ფერად თენდება თუ სიყვარული ჰაერში არა მაშინ ყოველდღე რატომ თენდება